Ertat vizrunot tkuens jamtralobaze. Am lozungit patardzeulshi upaso samedicino profilaktikuri gasinjvebi chatarta. Eristavi sakhalobis eksperimentuli da klinikuri kirurgiis eronuli tsentris ekimeba mosakhleobas upaso konsultatsiebis gauzies. Faktis parklepshi gaisinja 117 patsienti, chatarda 317 kleva. Ჩვენთვის ეს აქციები უცხო არა, ჩვენს კლინიკაში ყოველი კვირის ხუთ შაბათს სადაც ტარდება უფასო აქციები, რითაც ვცდილობთ ვიზრუნოთ ჩვენს მოსახლეობას და მის ჯანმრთელობაზე. წამოვედი გამოკვლევებს, რაღაც ჩემი პრობლემები მქონდა, ვიყავი თერაპევტთან, ეხლა მინდა რომ შევიდე ეხოსკოპიაზე, რიგს ველოდები ჩემ. ძალიან გამაყოფილი ვარ თქვენი მომსახურებით და თუ შემდეგშიც გაგრძელდება თქვენი აქციები, მადლობელი იქნება სოფლის მოსახლეობა.